ამჟამად ქალაქის ადგილობრივი მთავრობის წარებით კეთება დაახლოებით 70-მდე თვითიზოლაციაში მყოფი ადამიანების ყოველდღიური მონიტორინგი, მათი უზრუნველყოფა პირველადი საჭიროების საქმებით. ამას გარდა ხვალ დამიწევთ 1904 ბავშვზე დავარიგებთ ერთჯერად დავარიგებთ საბავშვო ბაღის მოსწავლეებზე იმ ყოფის პროდუქტებს, რომელთაც მათ უნდა ეკვებათ ბაღში ყოფნის დროს. ამას გარდა ვამზადებთ CF-ს და ბაღს სხვადასხვა პაკეტები, რომელსაც ახლა მომავალში განახორციელებთ და რა თქმა უნდა.